პარტია განახლებული საქართველოსთვის წევრს დღეს ორთვიანი წინასწარი პატიმრობა შეუფარდეს. ვალერი გაბელია 23 ივნისს იქნა დაკავებული, მას ბრალად თაღლითური გზით 10000 დოლარის მითვისება ედება. გაბელიას თანაპარტიელები დაკავების ფაქტს მის პოლიტიკურ საქმიანობას უკავშირებენ. ვალერი გაბელიას საქმის განხილვა რუსთავის სასამართლოში დღეს შედგა. პარტია განახლებული საქართველოსთვის წევრი ვალერი გაბელია სამართალდამცავებმა ბახტრანის ქუჩაზე საცხოვრებელ სახლთან დააკავეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით გაბელიამ 2009 წელს ორ ადამიანს მოთხოვებით გამოსწალა 10000 დოლარი, იმ პირობით რომ მათ ნათესავს ნასამართლეობას მოუხსნიდა. ვალერი გაბელია ფიჯან ალიევისა და ჰავი ბაშავისგან მათი ნდობის ბოროტად გამოყენებით თაღლითურად მიისაკუთრა 10000 ამერიკული დოლარი, რის სანაცვლოდ დაფიქრდა, რომ მათი ნათესამი ნასიბ იბრაგიმოვი გავლენიანი ნაცნობების მეშვეობით მოხდებოდა შესაწყალებელ პირთაზეაში. აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით მიმდინარე წლის 23 ივნისს სპეციალური ოპერატიული დეპარტამენტის მიერ ვალერი გაბელია დაკავებული იქნა ბრალდებული სტატუსით. ვალერი გაბელიას თანაპარტიელები ოფიციალურ ვერსიას არეთანხმებიან და მის დაკავებას პოლიტიკურ საქმიანობას უკავშირებენ. ეს იყო წმინდა პოლიტიკური აქტი, ხელისუფლებას ჯირს პოლიტიკურად არასასურველ მოწინააღმდეგეებს, ან ოპონენტებს. ახლაც ვესაუბრე ადვოკატს და თქვა, რომ ბატონი ვალერი იყენებს დუმილის უფლებას. ეს არის პოლიტიკური ნიშნით დაკავებული. ჩვენს მიმართ მართლა ხორციელდება ისეთი ღონისძიებები, რომლებიც არადემოკრატიულად თვლით. რუსთავის სასამართლომ ვალერი გაბელიას ორთვიანი წინასწარი პატიმრობა დღეს შეუფარდა. დაკავებულის ადვოკატი და ოჯახის წევრები სასამართლოს გადაწყვეტილების გასაჩივრებას აპირებენ. გამოძება მიმდინარეობს საქართველოს სიცხვის სამართლის კოდექსის 180 მუხლის მესამე ნაწილით. ეს მუხლი ითვალისწინებს საჯარს 6 წლიდან 9 წლამდე და კვალიფიცირდება თაღლითობის სახელწოდებით. ბატონი ვალერი თავს აცნობს დამნაშავედ, იყენებს ამ ეტაპზე მისის კანონით მინიჭებულ დუმილის უფლებას. ჩვენ არ დავტოვებთ არც ერთ ინსტანციას, არც ერთ საერჩოს და ვაუწყებთ აუცილებლად იმას, რომ რაც ხდება დღეს საქართველოში. 62 წლის ვალერი გაბელია ამ დროისთვის გლდანის მერვე საპყრობილეშია გადაყვანილი.